ხეიდან მომდევნო ორი დღის განმავლობაში ღია ბარათების გაგზავნის მსურველებს საქართველოს ფოსტა უფასო მომსახურებას სთავაზობს. აქციაში ჩართვის მსურველებმა ბათუმის ბულვარში განთავსებულ საფოსტო ყუთს უნდა მიაკითხონ და სასურველი ღია ბარათი ყუთში მოათავსონ. Უსასყიდლოდ ღია ბარათების გაგზავნა შესაძლებელია როგორც ქვეყნის შიგნით, ისე საზღვრებს გარეთაც. გაგზავნილ ბარათს საქართველოს ფარგლებში ადრესატი სამ დღეში საზღვარგარეთ კი ერთ კვირაში მიიღებს. Standardulat ღია ბარათების გაგზავნის ტარიფი ქვეყნის მასშტაბით 1 ლარს შეადგენს. Აქცია მიზნად ღია ბარათების გაგზავნის და წერილობითი ურთიერთობების ტრადიციის აღდგენას ისახავს. Გავიგე რომ საქართველოს ქონდა ფოსტას ქონდა ესეთი აქცია, უფასოდ შეიძლება და გაგზავნა ღია ბარათის და ანუ ძალიან მომეწონა, რის საშუალებითაც ბევრ მეგობარს გავგზავნა და მოვიკითხე. Ძალიან კაი საშუალება. Ღია ბარათის გაგზავნა. Მადლობა საქართველოს ფოსტას. ბათუმში დაიდგა რიგით მეორე საფოსტო ყუთი და მოხმარებელს მივეცით საშუალება, რომ უფასოდ გაეგზავნათ ღია ბარათები მათთვის სასურველ მისამართზე, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის ფარგლებს გარეთაც. Ანუ საფოსტო ყუთები უკვე მთელ საქართველოში არის განთავსებული მოხმარებლისთვის ხელსაყრელ მისამართზე და მოხმარებელს აქვს საშუალება, რომ ფოსტაში, ანუ საფოსტო სერვის ცენტრში მისვლის გარეშე გააგზავნოს მისთვის სასურველ მისამართზე წერილი საფოსტო ყუთის მეშვეობით.